სამი ფინანსური შეცდომა, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუშვა, თუ ხარ 20-დან 30 წლამდე. პირველი, ზედმეტის ხარჯვა. ადამიანების უმეტესობა ხარჯავს მეტს, ვიდრე გამოიმუშავებს. თუ ისწავლი იმაზე ნაკლების დახარჯვას, ვიდრე გამოიმუშავებ, ან იმაზე მეტის გამომუშავებას, ვიდრე ხარჯავ, ამით პირველ ნაბიჯს გადადგამ ფინანსური თავისუფლებისკენ. მეორე, შემოსავლის და გასავლის კონტროლი. როცა იცი, რამდენს ხარჯავ, რაზე, როდის და ეს ყველაფერი სადმე არის ჩაწერილი სტრუქტურირებულად და არ არის ქაოსი შენს თავში, შეგიძლია ფოკუსი და ენერგია ბევრად მნიშვნელოვან საქმეებზე გადართო. მესამე, არ იწყებ თანხის ინვესტირებას. დღეს ინვესტიცია იმაზე მარტივია, ვიდრე შენ გონია. შეგიძლია საქართველოს ბანკის ან TBC ბანკის აპლიკაციიდანაც იყიდო დღეს მსოფლიოს აქციები. ეს ბანკის რეკლამები არ იყო. ნეტა ყოფილიყო. შეგიძლია იყიდო კრიპტოვალუტა, რომელსაც შენ ენდობი და რა თქმა უნდა უძრავი ქონება, რომელიც არის ყველაზე მაგარი ინვესტიცია. 10 წლის შემდეგ საკუთარ თავს მადლობას გადავხვდი. და მეოთხე შეცდომა, არ იწყებ ვიდეო კონტენტის შექმნას. 20-დან 30 წლამდე გაქვს ყველაზე მეტი ენერგია, ყველაზე მეტი დრო, ყველაზე მეტი შეცდომის დაშვების უფლება. შეგიძლია იცხოვრო დისბალანსში და დისბალანსში გქონდეს ზუსტად ბიზნესი, მეტი გაყიდვა, მეტი ნახვა. ამიტომაც თუ გაქვს ბიზნესი და ჯერ არ დაგიწყია ხარისხიანი კონტენტის შექმნა, რომელიც იზიდავს ხარისხიან კლიენტებს, დაიწყე დღესვე. და თუ არ იცი როგორ, 31 მარტის ღამის 11 საათამდე ვრცელდება 67%-იანი ფასდაკლება ჩემს ორ ყველაზე მნიშვნელოვან კურსზე, რომელიც გასწავლის ხარისხიანი კლიენტების მოზიდვას 2026 წელს როგორც ორგანულად და ასევე ფასიანი რეკლამითაც. ბონუსად მიიღებ ჩემგან ერთთვიან პირად მენტორობას, რომ შეძლო ყოველ დღე დამისვა კითხვები შენთვის საინტერესო თემებზე. გაითვალისწინე, რომ აქვს მხოლოდ 30 ადგილი და ეს არის ძალიან შეზღუდული შეთავაზება. 67%-იანი ფასდაკლებით ეს ყველაფერი შეგიძლია შეიძინო 1500 ლარის ნაცვლად სულ რაღაც 500 ლარად. მეტი დეტალის გასაგებად მომწერე პირადში სიტყვა კონტენტი.